გამარჯობა ჩემო მეგობრებო, ამ ვიდეოში მოგიყვებით საბურთალოზე, რას აკეთებდა თავიანთი ჯარი აქ, რა აქნეს კომუნისტებმა და ვინ იყვნენ პირველი საბურთალოელები. სანამ უშუალო თემაზე გადავალთ, მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ვინც საკუთარი აზრი გამიზიარა კომენტარებში, ვინც გარკვეული რჩევა მომცა პირად შეტყობინებებში, თუ პირადი შეხვედრების დროს და განსაკუთრებული მადლობა კი თქვენ ჩემო მეგობრებო, ვინც უკვე გამოიწერეთ არხი. საშუალოდ 10-14 დღე მჭირდება ხოლმე ახალი ვიდეოს დადებისთვის, მაგრამ ვცდილობ და ძალიან მალე ვიზამავ ყველაფერს, რომ ეს დრო გავანახევრო და რაც შეიძლება მალ-მალე შემოგთავაზოთ ხოლმე ახალ-ახალი თემები. ამიტომ თუ თქვენ ჯერ კიდევ არ გამოგიწერეთ არხი, ნუ მოგერიდებათ, გაშინაურდით, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და გამიზიარეთ საკუთარი აზრი კომენტარებში. როცა ჩვენი ქალაქების და ზოგადად ჩვენი არქიტექტურის ისტორიას ეხება საქმე, ბუნებრივია საბჭოთა კავშირის პერიოდს ვერ ავწევთ. საინტერესო კი არის, მაგრამ ამ ძებნაში უფრო საინტერესო რაღაცები აღმოაჩინეთ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვისაც საინტერესო იქნება, განსაკუთრებით კი თუ საბურთალოზე ცხოვრობ ან აპირებ ცხოვრებას. სანამ კომუნისტებამდე და მათ დამსახურებამდე მივალთ, ცოტა უკან წავიდეთ, გონდა მეთქვა ეხლა, მაგრამ ცოტა უკან წასვლა ნამდვილად არ გამოდის, იმიტომ რომ 1962 წელს მიცკევიჩის ქუჩაზე შემთხვევით აღმოჩენილი იქნა კაჟის ხელშუბის პირი, კაჟის ქვის. რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ტერიტორიაზე ქვის ხანის ადამიანებიც კი ცხოვრობდნენ. მოკლედ, მაშინდელი საბურთალო შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ასე ან ასე. გარდა ამისა, ამ ტერიტორიაზე კიდევ იქნა აღმოჩენილი სხვა არქეოლოგიური მასალები, რითაც დადასტურებული არის, რომ ამ ტერიტორიაზე ადამიანები ძველი წელთაღრიცხვის მე-5-მე-4 ათასწლეულშიც კი სახლობდნენ. და ეს რა პერიოდი არის, იცით? შუმერების და შუმერები ვინ იყვნენ? ვინც ბორბალი გამოიგონა. ანუ როცა ბორბალი გამოიგონეს, მაშინ საბურთალოზე ცხოვრობდა ხალხი. ბორბლის გარდა, როგორც ვიცით, შუმერების პერიოდი დიდ ნახტომად ითვლება კაცობრიობის განვითარებაში, იმიტომ რომ მათ პირველებმა გამოიგონეს მაგალითად დამწერლობა, ეს ლურსმნული დამწერლობა. შუმერებმა მიაქციეს პირველად ყურადღება ცოდნის არა მარტო დაგროვებას, არამედ მის ჩაწერასაც. შუმერებმა დაყვეს დრო 60 ერთეულად, შუმერებმა გამოიგონეს გემის აფრა და ასევე ძველი წელთაღრიცხვის 26 საუკუნეში შექმნეს პირველი სამაგიდო თამაში. ჭადრაკის მსგავსი სამაგიდო თამაში იყო. ასევე მათ პირველებმა დაიწყეს დიდი ქალაქების მშენებლობა და შუმერებმა გამოიგონეს აგური და იმ პერიოდში დაიწყეს სართულებიანი სახლების მშენებლობა. რაც შეეხება საბურთალოს სახელს და ახლა უკვე ახალ წელთაღრიცხვაში ვართ, ეს მე-12-მე-13 საუკუნე თამარის მეფობის საქართველოში და ცნობებში კითხულობთ, რომ თამარ მეფის დროს ქართველი მეომრები ამ ადგილებში მოდიოდნენ განტვირთვის მიზნით. გართობის ერთ-ერთი კარგი საშუალება მაშინ თურმე იყო ბურთაობა, სახელის სწორედ ამ ფაქტს უკავშირდება. ბურთაობა თავის მხრივ სხვადასხვა სახის თამაშს მოიცავდა, თუმცა ყველაზე ცნობილი იყო ლელობურთი და ცხენბურთი. იმდროინდელ გეიმერებს მიაჩნდათ, რომ ყველა თამაშობაში ბურთაობა მეფე იყო, ჯირითი კი დედოფალი. ბურთაობა იმართებოდა სხვადასხვა თავყრილობების დროს, სხვადასხვა დღესასწაულების დროს, მათ შორის ქორწილების დროს. ძველ საქართველოში ბურთაობას სახელმწიფოებრივ მნიშვნელობასაც კი ანიჭებდნენ, რადგან მიაჩნდათ, რომ ბურთაობა ახალგაზრდების ფიზიკური მომზადების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იყო. გარდა სათამაშო ველისა, მთლიანად საბურთალოს ტერიტორია სავსე ყოფილა ხეხილით, სხვადასხვა სახის მსხმოიარე თუ წიწვოვანი მცენარეებით და ზოგადად აქედან მარაგდებოდა ქალაქი ბოსტნეულით თუ ხეხილით. საბურთალოს ტერიტორიას წალკოტით შემკულს უწოდებს ვახუშტი ბატონიშვილი თავის ცნობებში. ვახუშტი ბატონიშვილი ეს ხო მე-17-მე-18 საუკუნეებში მოღვაწე ქართველი გეოგრაფი, ისტორიკოსი და კარტოგრაფი, რუკებსაც ქმნიდა ხოლმე და გერბებსაც ხატავდა თურმე. ძველი საბურთალოელები, ვისაც ბაღები ჰქონდა აქ, გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ კიდევ არ არსებობდა დასახლება, სხვადასხვა წყაროებში იხსენებდნენ, რომ ერთხელ ამ ტერიტორიის მოსარწყავად გამოუყენებიათ ლისის ტბა. მანამდე მდინარე ვერიდან გამოყვანილი არხებით ირწყვებოდა მთელი ეს ტერიტორია. როგორც ამბობენ, ისე დაუშლიათ ტბა, რომ მუხსქვევი ჩასულა წყალი ლისის ტბაზე და ამ ფაქტს დიდი უთანხმოებაც მოჰყოლია, რადგან ლისის ტბას ადამიანები საკუთარი ბიზნესებისთვის იყენებდნენ და ეს ბიზნესი იყო
ზამთარში ყინულს ჭრიდნენ და ბაზარზე ყიდნენ. მოგეხსენებათ, მაშინ მაცურები არ არსებობდა, ამიტომ ყინული იყო ერთადერთი საშუალება პროდუქტების შესანახად და ვისაც კი ხელი წიფებოდა, მოკლედ ყველა ამ საქმეს კიდევდა ხელს. დაახლოებით ისე იყო რა, იმ ტრაილერ ხوار გვეყიდა, ან საშაორმე ხوار გაგვეხსნა. და ერთ-ერთ პოდკასტში მოვისმინე, სხვათა შორის, რომ თურმე გაზეთებიც ეგეთ ბიზნესი ყოფილა თავის დროზე. თემიდან რო არ გადავუხვიოთ, საბურთალო თბილისს 1917 წელს შემოუერთდა, ხოლო მის ქალაქურ განაშენიანებას კი საფუძველი საბჭოთა ხელისუფლების დამყარების დროს ჩაეყარა. ოცდაათიან წლებში დაიწყო ეგრეთ წოდებული სპეციალისტების სახლებმშენებლობა, ხოლო 50-70-იან წლებში კი უკვე მასიური მშენებლობა მიმდინარეობდა და პიარსაც არ აკლებდნენ. Тбилиси уже третьим тбилисцем, и город делает сказочные шаги вперед, занимая поля на Флуге, Бегоме и Сабуртало. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და რთული სამუშაოები ყოფილა ვაკე საბურთალოს დამაკავშირებელი მაგისტრალის მშენებლობა, ახლანდელი თამარაშვილის გზა, რომელიც კლდეებს შორის გაიჭრა. ეს არის დასრულებული სახით მაშინდელი ფოტო, ხოლო ეს კი პირველი საცობია ამ გზაზე. გარდა საცხოვრებელი სახლებისა, ამავე პერიოდში შენდება საბურთალოზე სხვადასხვა სახის საზოგადოებრივი დანიშნულების შენობები, ეს იყო საგანმანათლებლო, კულტურულ-შემეცნებითი თუ ადმინისტრაციული სახის შენობები და სწორედ ამან შეუწყო ამ უბნის პრესტიჟულობას ხელი, რადგან სხვა უბნები უფრო ქარხნებით და ფაბრიკებით იყო დატვირთული. მოკლედ საბჭოთა პერიოდში კი ბატონო საინტერესო არის, მაგრამ იმხელა манипуляციები, დანაშაული და სისასტიკე იმალება ამ ყველაფრის უკან რთულია არ კონტექსტში ისაუბრო იმ პერიოდის ნებისმიერ ქმნილებაზე. მაგალითად, რომ ავიღოთ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც ერთ-ერთი მოწინავე შენობაა საბურთალოზე და ზოგადად საბჭოთა არქიტექტურის ერთ-ერთ გამორჩეულ ნიმუშს წარმოადგენს. თქვენს გსმენიათ ალბათ ამ ფაქტის შესახებ, რომ გპ-ის პირველ კორპუსს ზემოდან ზეთხეთში კომუნისტური სიმბოლოს, ნამგლის და უროს ფორმა აქვს. და რადგან Google Map-ი გვაძლევს ამის საშუალებას, მოდი ერთად დავხედოთ ახლა ამ შენობას ზემოდან. უფრო თვალსაჩინო რო იყოს. ბევრი შეიძლება ილაპარაკო მოკლედ იმ პერიოდის შენობებზე და მშენებლობებზე, მაგრამ ამავდროულად, ან პარალელურად ამ მშენებლობებისა, საბჭოთა კავშირის მიერ გატარებული პოლიტიკის შესაბამისად შენდება ბუნკერები და თავშესაფრები, რომლებიც იდეაში განკუთვნილი იყო ბირთვული თავდასხმების დროს მოსახლეობის დაცვისთვის. თუმცა, გარდა ბომბსაფარებისა, თბილისის ქუჩების ქვეშ მდებარეობს საბჭოთა საკრების ქსელი, რომლის შესახებაც მოსახლეობამ არაფერი იცის. 2021 წელს National Geographic საქართველოს პროექტის ფარგლებში ქართველი ფოტოგრაფი დავით აბაგარი გაეცნო მოკლედ ამ ადგილებს და ახლა გაჩვენებთ ამ დუმარე მიწისქვეშეთის ფოტოებს. თბილისის მიწისქვეშეთის მშენებლობის შესახებ ინფორმაცია ძალიან მწირია, თუმცა როგორც ცნობილია, მიწისქვეშა ქსელის მშენებლობას თავად ლავრენტი ბერი ახელმძღვანელობდა და აკონტროლებდა, რომელიც იმ პერიოდის უშიშროების სამსახურის უფროსი იყო. როგორც ამბობენ, მიწისქვეშა გზები უშიშროების სამსახურს აკავშირებდა ქალაქის რკინიგზის სადგურთან. რაც აჩენს ეჭვს, რომ ეს გვირაბები გამოიყენებოდა პატიმრების და დახოცილთა გვამების ტრანსპორტირებისთვის, სტალინის და ბერიას ხელმძღვანელობით განხორციელებული რეპრესიების ეგრეთ წოდებული წმენდის დროს. რადგან ბომბსაფარები და თავშესაფრები ვახსენეთ, თქვენც კი ჩდებათ ალბათ კითხვა, რამდენად გამომდგარი ეს ყველაფერი დღეს და შეიძლება თუ არა ხალხმა იქ თავი შეაფაროს. მოკლედ, როგორც უკვე ვთქვით, ეს თავშესაფრები და ყველაფერი იმ ხელისუფლების და იმ ქვეყნის მიერ არის აშენებული, რომელიც ახლა ჩვენი რეალური მტერია და ფაქტიურად მათ ხელში არის ყველანაირი ინფორმაცია. ამიტომ ხვდებით ალბათ ერთად, რომ რამდენად უსაფრთხო შეიძლება იყოს. მძიმე ნოტაზე მიწევს სამწუხაროდ დასრულება. თუ მოგეწონა დალაიქე ვიდეო, არხის გამოწერაც არ დაგავიწყდეს და ვისურვებ, რომ ისე გვეცხოვროს, არასოდეს დაგჭირებოდეს სადმე თავი შეფარება მიწისქვეშ იქნება ეს თუ სხვა ქალაქში და სხვა ქვეყანაში.